ელ ხეჩიკაშვილი. ეს კი ქართველი გულშემატკივარი არის, რომელიც წავიდა ზაგრებში საქართველოს ჩემპიონის საგულშემატკივრად. დაასრულა შემადგენლობა გრიგოლ ჩაბრაძე ნომერი 13, მე-11 ნომერი გიორგი გაბედავა. ძალთა შემადგენლობას რაც შეეხება, როგორც უკვე მოგახსენეთ, იგივეა 11-ე ფეხბურთელი სასტარტოში, იგივე ხალხია, ვინც მიხეილ მესზე და ზედ ჰაიროვიჩი. 99 ნომრით მიშლა ორსიჩი და მარიო გავრანოვიჩი მე-11 ნომრით. ნენად ბიელიცა წვრთნის ზაგრების ნახევარში, ორი ფუნქცია ატანა მოახერხა ზაგრების დინამო. ორსიჩმა გახსნა ანგარი 67 წუთზე, 78 წუთზე პეტკოვიჩმა, რომელიც მეორე ტაიმში ჩაერთო შეხვედრაში, პენალტით გაიტანა და ის პენალტი დღემდე ისეთია. იყო გრაფიკულ გამოსახულებაზე, მაგრამ ამ შემადგენლობიდან გამომდინარე, ჩემი აზრით მაინც 4-4-2, ორი გამოკვეთილი სენტფორვარდი, როლოვიჩი და გაბედავათი იქნება წინ გიორგი ჭიაბრიშვილი, რომელსაც თბილად მიესალმა თავისი ზე იმის გამო, რომ აყურებელი არ ესწრება ამ შეხვედრას. დაიწყო დღევანდელი მატჩი და აბა ნახოთ, 0-0, 2-0 პირველი შეხვედრის შემ მასპინძლები არიან ბურთით. პირველი გოლი სწორედ თავით გაგვიტანეს ხორვატებმა. აბა დავიდა ეს გადაცემა, არ არის გამაჟარი, როლოვიჩი საჯარიმოშია, მიხმარება ჭირდება როლოვიჩს, ერთი მოძრაობა, არა, კარში დათმა ვერ მოხდა ეს თამაშგარი მდგომარეობა, გაატარა ბურთი გაბედავამ. კარგი შანსი იყო, მაგრამ ერის გვიჩვენებენ სახფათოა ძალიან დარტყმა და გადარჩა მომენტი, რთული იქნებოდა ამ ბურთის მოგერიება, რომ წასულიყო კარის მიმართულებით. ცნობილაძე, ნიკა მალი, კარგი პასი გააკეთა გაბედავა და დარტყა გიორგი გაბედავამ და აი პირველი რეალური საგოლი. კარგად თამაშობს თავით და როლოვიცაც გაუტანია თავით, ჩაწოდება და აი პირველი ბურთი დარტყმა. ან თქვათ, თუმცა მეტოქე იყო გასიარმებელი, აგაწყვეტილებას არ იღებდა. აბა შეიძლება აქ გაბედავა შეკრა გაბედავა საჯარიმოში, მალი დაიფლა საჯარიმოშია, იგი უმოძრაობა ჩაწოდება და გორგიაშვილი რა შანსი გაუშვა ხელიდან. არა, როლოვიჩი როლ წაიკითხა ზაგრების დინამოს კაპიტანმა თორნიკე გორგიაშვილის მოძრაობა და დაატოვებინა ბურთი. ბოლო წუთი ტაიმის 0-0. გოიაკი, ადემი, ისე გოიაკი, აქეთ ფლანგზე გადაცემა, ლეოვაცი. კარგად გაითამაშეს კომბინაცია ხორვატებმა, ლეოვაცი, რეხვიაშვილმა განუხტა საფეხბურთო სიტუაცია. ისევ ხორვატები ბოლო წამებზე ძალიან დიდი ყურადღებაა საჭირო დაცვაში. ჩაწოდება საჯარიმოში. გადავჩით, კუთხური იქნება, ერთმანეთს შეუშალეს. ჩაწოდება. უხეში შეცდომა ახლა ორი ფეხბურთელი. ჩაბრაძე ეძებს ვის და უგდოს ბურთი დიასამიძე. ბანკუპატაძეს გადააწოდა მარგველაშვილი. დიასამიძემ მიიღო ბურთი. კარგი პასი როლოვიჩმა, ვერ მოახერხა ბურთის დამორჩილება. სკილეოვაცია 30 წლის ყველაზე ასაკოვანია თავის გუნდში. კარგი კომბინაცია ერთ-ერთზე ამეკარესთან და აი გაიხსნა კიდე სანგარიში. რომელი წუთია? 67-17. ორსიჩმა გაიტანა პირველი ბურთი მისანგარისე. ხდებით მეორე შეხვედრაშიც, ძალიან სამწუხაროა. პეტკოვიჩმაც მართლაც შესანიშნავად ითამაშა აქაც. ისევე როგორც პირველ მატჩში, ძალიან დიდ სამუშაოს ასრულებს ტანმაღალი ფიზიკურად ძლიერი ცენტრალური ფორვარდი. ფეხებშუა გაუტარა ბურთი ლევან გაკუბავას და ერთ-ერთზე დაჩი დაუთმო უპირატესობა თავის მეტოქეს. მეორეში კი
მას შემდეგ რაც ტემპს მოუმატა ამის მაგუნდმა, ანუ ხიფათი თოთ თბილისის დინამო წესით და რიგით თუ რაიმე რაღაცასაული არ მოხდა. დინამოელებს 2-0 აქვთ აზერბაიჯანში მოგებული და წესით და რიგით გაბალას ბარიერი უნდა გაიაროს დინამო. კარგი პასი დიასამიძის და უნდა შეაგდოს. საიდან როგორ ვერ მოახერხეს ზაგრების დინამო ამაზე უკვე ვისაუბრეთ. უამრავი მსოფლიო დონის ფეხბურთელი აღუზრდია და ძალიან სარფიანად გაუყიდია გრანდებში. გადარჩა საბურთალო. ისე კიდე გამომდინარე რომ ევროპის ჩემპიონატზე თამაშობდა იქ. ამდენიმე ცრუ მოძრაობა. პასი გააკეთა შესანიშნავი გადაცემა და კიდევ ერთი შანსი ჰქონდა გოლზე. პოლზენს ეთამაშება. კიდევ ერთი შეცდომა, პასი გავიდა და პეტკოვიჩმა მეორეთაც გაგვიტანა 2-0. ორსიჩი პეტკოვიჩი თბილისშიც, ორსიჩი პეტკოვიჩი ზაგრებში. ნუ იმ განსხვავებით რომ უკვე დანი ოლმომაც გა შეცდომა აშკარად დაცვის. არანარი პრობლემა შემდეგ უკვე პეტკოვიჩს აღარ ქონია. სამი წლის წინ გახსოვს ზაგრების დინამო თბილისის დინამოსაც აჯობა 1-0 თბილისში, 2-0 ზაგრებში. ძლია კი. გადალახოს სომხური ბარიერი. თან დანაკლისიც ძალიან დიდი იყო. გავიდა ეს გადაცემაც გაატარა რა თქმა უნდა ბურტიოლმომ. და მესამე არა. კარგად ჩაცნენ მარგველაშვილი. ვის შეხვდება პლეიოფში თუ გაივლის არატარმენიას არავინ არ იცის. აი დინამოს კი გაცილებით სერიოზული მეტოქე ყავს. უკვე ვიცით რომ გაბალას ბარიერის დაძლევის შემთხვევაში ოლმომ დაარტყა და მესამეც გავიდა. თავისი გოლი მაინც გაიტანა დანი ოლმომ. გოლი და საგოლე გადაცემა 15 წუთში. აი ესეც შედი 38 მილიონი ევრო. უცებ შეხვედრა საბურთალოს ფეხბურთელებს. კარგი დათმა გამოვიდა ოლმოს. 3-0. ორი მატჩი ჯამში 5-0 უესლის ფსაჯის სასტვენიც არა უშავს ჩემპიონთა ლიგიდან გამოვარდა საბურთალო, მაგრამ ჯერ კიდევ ამ გუნდს ყველაფერი წინ აქვს, ვიცით შემდეგი მეტოქის ვინაობაც, ასე რომ გულშემატკივრობა ჩვენი თანადგომა საბურთალოს აუცილებლად კიდევ დასჭირდება. არარად არმენია კავკასიური დერბი საბურთალოსა და არარაც შორის ორ მატჩიანი დუელი და საუკეთესო ამ წყვილიდან გავა.